უდიდესი შედეგია ის, რომ ამ დარბაზში გაზრდილი 4 სპორტსმენი ევროპის ჩემპიონატზე მიდის და ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა. წინასწარ არაფრის თქმა არ შეიძლება, თუმცა დიდი იმედი მაქვს, რომ ისინი უმედლოდ არ დაბრუნდებიან. განაცხადა სიმონ საყვარელიძის სასპორტო სკოლის დირექტორმა ზაზა მახათაძემ ჩვენთან ინტერვიუს დროს. 4 ზესტაფონელი ამ დარბაზში გაზრდილი ბიჭი მიდის ევროპის ჩემპიონატზე. ესენი არიან მინდიალი ლუაშვილი უფროსებში, ანუ დიდებში, ახალგაზრდებში მიდის ჩვენი საბა კლდიაშვილი, ჭაბუკებში მიდის ნოდარ სვიანაძე და ასევე ჩვენი გიორგი დვალი. Ну, გეტყვით, რომ რამ ნამდვილად უდიდესი შედეგია. შედეგია როგორც ამ ბიჭების შრომის, ისევე მათი მწვრთნელების და მინდა ძალიან მოხარული ვარ და მიხარია უზომოდ, რომ გრძელდება ეს ტრადიცია, რაც ოდითგანვე ჩაყრილი იყო ამ ქალაქში და არასდროს არ უკვირდა, მაგრამ 4 კაცი ერთდროულად ევროპის ჩემპიონატზე მიდიოდეს ერთი დარბაზიდან, ნამდვილად უპრეცედენტოა და რა ვიცი, შეშურდება არა მარტო რომელიმე ქალაქს, მე ვიტყვი, რომ ბევრ ქვეყანასაც კი, რომ ერთი ქალაქიდან მიდიოდეს 4 ადამიანი და თან მიდიოდეს არა იმიტომ, რომ უბრალოდ მონაწილეობას იღებდნენ, არიან ეს ბიჭები, ზედაც დიდი იმედებს ვამყარებ და წინასწარ ცოტა ძნელია ამ ყველაფერზე შედეგების ის, მაგრამ ფიქრობ, რომ არც ერთი უმედლოდ არ დაბრუნდება იქიდან და რა სინჯის იქნება, მაგას დრო გვაჩვენებს და დიდი იმედი მაქვს, რომ უმაღლესი სინჯის მედლები დაგვიბრუნდებიან. ასე რომ უზომოდ მოხარული ვარ და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს ტრადიცია გრძელდება და ეს ასე ვთქვათ, ახალი სასწავლო წელი და ახალი დასნესა იწყება, ძალიან დიდი წარმატებები და კიდევ უფრო მეტი იქნება იმედი მაქვს და ყველას უსურვებ წარმატებას და ცეცხლს. ევროპის ჩემპიონატზე ასპარეზობა ზესტაფონელ სამბისტებს, ჭაბუკებში, უფროსებსა და ახალგაზრდების კატეგორიაში აპრილის მეორე ნახევარში ისრაელში მოუწევთ.